ძირითადად ტენილყელის საფუძველი აქ მესხეთში და ასეთოდებში ჩაეყარა რა. ძველი მესხური სამზარეულოს ყველაზე პოპულარული პროდუქტი, რომელიც რძის ნაწარმის დელიკატესია, საუკუნეების წინ თუნუქის ქვაბებში მზადდებოდა. თიხის ქოთნებში იტენებოდა და ნაცარზე გასაშრობად ლაგდებოდა. მისი მომზადების წესი კვლავ უცვლელია, თუმცა ახლა ჭობარეთში ტენილყოს ამ მესხური ოდის გვერდით მოწყობილ საწარმოში აკეთებენ. იმის უნდა მოვიდეს ის ყველი, რომ აფუგეს რომ ეს ძაფებად დაეშალოს. აქ ძაფებად დღეში 30 კილომდე ყველს შლიან. ამ პროცესის სანახავად ჭობარეთში ხშირად ტურისტები მოდიან, რადგან ტენილი ყველის კეთება საუკუნეების წინ სწორედ ამ სოფელში დაიწყო. 300 ლიტრა რძეს ვამუშავებთ. და სად გაგაქვთ შემდეგ ეს? გაგვაქვს სუპერმარკეტებში თბილისში, დუტი ფრიში შედის და მერე ტურისტები ყიდულობენ და გარდა ბრენდირებული ჰიპერმარკეტებისა, ტენილი ყველი ახალციხის აგრარულ ბაზარშიც იყიდება, თუმცა არა სასაქონლო ფორმით. აქ დახსენებს ამ ზურგაიდან, ვერანაირად ევროპის ბაზარს ხომ არ არის? თავისთავად ამას თუ დააფასოებ, მისებს სასაქონლო სახეს, მიკვლევადობა შესაძლებელი იქნება, როგორ არა ყველაფერს აქ გასვლის, ასე ვთქვათ, ევროპის ბაზარზე მოხვედრის შანსი, მაგრამ მეორე თემაა კიდე წარმოება და მოცულობები, რა რაოდენობით იქნება წარმოებული, რომ ვიდეს ხუთი გასატანან. აგროკონსულტანტი ტენილი ყველის ევროპულ ბაზარზე გატანის თვალსაზრისით მთავარ სირთულეს მაინც პირუტყვის ჯანმრთელობაში ხედავს. ამაში მას სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამცხე-ჯავახეთის რეგიონულ სამართველოში ცეთანხმებიან. უკეთ წარმოებისთვის რა თქმა უნდა არის კოოპერატივების განვითარების სააგენტოს მიერ გამოცხადებული დიდი გრანტი კოოპერატივების, რომელიც ეხება საწარმოების მშენებლობას და მთლიანად ჰასპის სტანდარტების დაცვას. რა თქმა უნდა, თუ ჩვენ ვიყურებით ევროპისაკენ, აუცილებელია ეს ყველაფერი, რომ მცირედიდან დაწყებული სანიტარულ-ჰიგიენური ნორმებიდან დაწყებული ყველაფერი იყოს დაცული. ტენილი ყველის ერთადერთ საწარმოში ამ მიმართულებით უკვე მუშაობენ. გაზაფხულიდან ალუდე ჯვარიძემ ზიანეთის სრულ გადაიარაღებას აპირებს, თუმცა მანამდე ის იმ უნიკალური ყველის ბრენდირებას გეგმავს, რომლის კეთებაც საუკუნეების წინ მესხუროდებში დაიწყეს.